დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ბათუმის ფილიალშიც დაუზუსტებელი სიების თაობაზე განცხადებას აკეთებენ პარტიის ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელის თეიმურას ჭანტურიშვილის ინფორმაციით ამ დროისათვის უკვე რამდენიმე დარღვევაა დაფიქსირებული რომლის შედეგადაც დაახლოებით 250 ადამიანი ხმის მიცემას ვერ ახერხებს ჭანტურიშვილი აღნიშნულ მოვლენას პარტიის წინააღმდეგ მიზანმიმართულ კამპანიად აფასებს და საპრეზიდენტო არჩევნების სიებს ფასიფიცირებულს უწოდებს შერჩევით არის ამოღებული ამომრჩევლები ამა თუ იმ უბანზე ეს რაზე მეტყველებს მეტყველებს იმაზე რომ ფალსიფიცირებულად შედგა სიები ფალსიფიცირებულია საარჩევნო სიები ამ უბნებზე ეს უნდა ყოფილიყო ის სიები რომლებიც ამ ორი თვის ჩვენი მუშაობის საფუძველზე შენიშვნები უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული ის შენიშვნები პრაქტიკულად არ არის გათვალისწინებული ანუ ის გარდაცვლილი ამომრჩევლების სიაში დარჩა არ იქნა შეყვანილი ის ვინაც მიაღწია წელს საარჩევნო ასაკს და ამოყრილია ის ხალხი ვინც ნამდვილი ამომრჩეველი არის